ممتلئة تشاتشي إسيجي توارا ونعمتلت نشناصرو اسميس خوما كاركات موغي سالميبيت ميغا خلاوات ليلا سيخارو ليكتة ممتلئة تتوتي تراغات ممتلئس كي اسميس تخان دخان أخلاص أماس تكنيكوري خارو أزي دا هارشي غيشيندت قولا فيري كاركات إكنيبا تاميرا تشيلوا غاية تيشوس موغرام إسير تشاير تيبا Ano, kide vertkhel mogesalmebit, me gakhlavart Lela Sikharulidze, kompaniya Skyward Communities, mskhvili investori da amavedro speakeri. Minda gagatsnot tavi da ori sitva gitkhat chems shesakhem. Gakhlavart mizandasakhuli adamiani, ratma unda amaglesi ganatlebit, erti specialisti inzhineri. ასე ვთქვათ, კომუნიკაბელური ვარ, მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა, მიყვარს ჭკვიანი და სერიოზული ადამიანები. ჩემი ცხოვრების მანძილზე მომიწია არაერთი რამის შესწავლა, რამაც საშუალება მომცა იმისა, როგორ ჩამოყალიბებულიყავ ისეთი ადამიანი, როგორც ვარ დღეს. და სხვათა შორის, აქვე აღნიშნავ იმასაც, რომ ძალიან მიყვარს ბუნება, ადამიანი ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია ბუნების და სამყაროს. ძალიან მიყვარს ჩემი დედამიწა, ჩემი ქვეყანა, ჩემი ხალხი და საერთოდ კიდევაც აღნიშნეთ ეხა ადამიანი და ამავე დროს ძალიან განვიცდი იმას, რომ დღესდღეობით ჩვენი პლანეტა ძალიან უმძიმეს სიტუაციაშია და ამას მე მგონი არამე მარტო არამედ განიცდის ძალიან ბევრი ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანი. სწორედ ამ მიბიძგა იმის მოხვედრილი ყავის Skyward Community-ში და ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ მიზეზი იყო ამისა. დავიწყოთ იქედან, რომ ყველა საუკუნეში ადამიანები არიან ისეთი ადამიანები, განსხვავებული ადამიანები, რომლებსაც განსაკუთრებული ხედვები აქვთ. და სხვათა შორის ჩემგან არ გესწავლებათ არც პირველად გესმით თქვენ ეს ამბავი, რომ ყველა საუკუნეში იყო ვიღაც ადამიანი, რომელიც სამყაროს რაღაცა პერიოდით წინ ხედავდა თუ რა იქნებოდა მომავალში. სწორედ ასეთი აღმოჩნდა ერთი ადამიანი, რომელმაც აი სამყარო აბსოლუტურად ხედავდა აქ ეკრანზე, წარმოიდგინა სხვა თვალით, სხვა ჭრილში. აი ეს ის პერიოდია, როცა აბსოლუტურად დედამიწაზე ჯერ კიდე თვითმფრინავი არ არსებობდა. და მან აი წარმოიდგინეთ, მან სხვანაირად განსაზღვრა, რა თქმა უნდა თვითმფრინავის შემდეგ შეიქმნა და ცოტა განსხვავებული ფორმა მიეცა, მაგრამ აზრი და დაზრი ესეთია. კიდე მას შექმნა რამოდენიმე სურათი და ერთ-ერთი ესეც არის და ხედავთ აქ, რომ აი პირველი ტრანსპორტი, ანუ დედამიწაზე პირველი ტრანსპორტი მოსიარულე, ანუ და ხედავთ, რომ აქაც არის ტრამვაი, მაგრამ ამ წუთში, ამ სურათიდან გამომდინარე კაცრავად მომწერეთ მეგობრებო, თუ ისმის, რატომ მირეკავენ ვერ მიხცი. თუ ისმის მომწერეთ, გთხოვთ. არაფერი არ იწერება და ეტყობა კარგად ისმის. და ის სწორედ ამ სურათს დაუბრუნდები ისევ, რომ აქ არიან ადამიანები, რომლებიც მხოლოდ პირველი ტრანსპორტით სარგებლობენ და აქ არავითარ საჭიროებას არ წარმოადგენს მეორე დონის ტრანსპორტის შექმნა. მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ მან წარმოიდგინა სამყარო აბსოლუტურად წინ წრები და ხედავთ, რომ აი ცაში მიმავალი გზებია. და იმ პერიოდის ეს ალბათ ფანტასტიური იქნებოდა ნამდვილად და წარმოიდგინეთ მას ფანტასტიკ მხატვარიც კიდეც შეარქვეს. მაგრამ აი კიდევ ერთ ნახაც გაჩვენებ და ის ზუსტად მან წარმოიდგინა რაღაც ბართლა ფანტასტიკური იყო ეს იმ პერიოდისათვის. მაგრამ გამოხდა ხანი და არც ისე დიდი ხანი, სულ რაღაც ერთი საუკუნე და ხედავთ არც კიდე, რა თქმა უნდა, ეს არ არის დღევანდელი გადაღებული სურათი, რა თქმა უნდა ცოტა ადრინდელი გადაღებული სურათია.
და ხედავთ, როგორი, ასე ვთქვათ, ტრაფიკოებია გზებზე და ეს ეხება არა მარტო ძალიან დიდ ქალაქებს, არამედ ჩვეულებრივ ქალაქებშიც არის იმ გზებიდან გამომდინარე, რა გზებიც არსებობს იმ ქალაქებში, გადატვირთვა ყველგან არის დამეთანხმებით. ადამიანი ხო, დავუშვათ, ამ წუთში პანდემია და შეიძლება ჩვენ ასე ონლაინ თუ მუშაობთ, მაგრამ არი გარეთ გიწევს გასვლა და თავისთავად საჭ დანიშნულების ადგილზე რომ მიხვიდე რაღაც პერიოდით გიჭირდება დაიკავო დრო იმისა რომ თავის დროზე მიხვიდე იმ ადგილზე, იმიტომ რომ ყველგან შეხვდებით მსგავს სიტუაციას, რა თქმა უნდა, ასე ძალიან ბევრი არ არის ბევრი რიგები, მაგრამ გზიდან გამომდინარე, როგორიც არის დიამეტრი გზის, იმ გზიდან გამომდინარე ყოველთვის არის გზებზე ტრაფიკოები. ამაშიც თქვენს დამეთანხმებით აგერ ხედავთ. გადა შემდეგ და წარმოიდგინეთ, მილიონზე მეტი რაოდენობის ადამიანი იღუპება ყოველწლიურად აი ასეთ მსგავს ტრაფიკოებში. ამ იმიტომ რომ ადამიანი დაუცველია, უსაფრთხოება აბსოლუტურად არ არსებობს და ამავე დროს გადატვირთულია გზები და სამყარო შეიქმნა რამოდენიმე ამოცანის წინაშე დადგა. ეს ერთი პირველი ეს არის გადატვირთული გზები და მეორე არის უსაფრთხოების დაუცველობა. ადამიანი ძალიან შეიჭრა ბუნებაში. დაიწყო გზების მშენებლობა ისეთ ადგილებზე, სადაც ნამდვილად ბუნებისთვის ეს ხელსაყრელი არ არის. ადამიანისთვის, ადამიანმა კი დაიწყო ეს მშენებლობა, მაგრამ ხედავთ, ამ თვალნათლივ უდაბნოში დაიწყო მან მზას გზი. კაცრავად რა. დაიწყო ისეთ ადგილებზე გზების გაყვანა, სადაც ეს წარმოუდგენელ რაღაცას წარმოადგენდა, იმიტომ რომ უკაცრავად გავთიშავეთ ტელეფონს, თორე აღარ მოგვასწრებნები. და აი ხედავთ თქვენ თვითონ, აი უდაბნოში, სადაც იცის ძალიან ისეთი ქარები, ამ ქარებმა და წარმოიდგინეთ თქვენ აქ გზა, რომელიც გაყვანილია, მასში ჩადებულია ძალიან დიდი თანხები და წარმოიდგინეთ ეს მართლა ქარში გადაყრილი თანხაა, იმიტომ რომ ბუნება ამისაშველებას არ აძლევს. ანუ ამის მინდა იმის თქმა, რომ ჩვენ ადამიანები ძალიან შევიჭერით ბუნებაში, ბუნებას თავისი კანონი აქვს. ის არ ემორჩილება ადამიანს და ჩვენ თავად უნდა დავემორჩილოთ ბუნებას. ხედავთ, კიდე სხვა აკლიმატური პერიოდის პირობებში როგორი მდგომარეობაა და აი აქ ნამდვილად არ შეიძლება ადამიანმა იმოძრაოს, ხო? დამეთანხმებით ამაში და კიდევ ერთ-ერთი დიდი პრობლემა, რომელიც არსებობს დღეს დედამიწაზე, ეს არის გამონაბოლქვი. ამდენი ტრანსპორტის მომრავლებამ და ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, გადასაადგილებელი საშუალება და ამავე დროს ძალიან სწრაფად გასრულებინებს ბევრ რაღაცას, მაგრამ ამავე დროს და ის ტრანსპორტი, რომ იმოძრაოს, მას სჭირდება საწვავი მასალა, ეს საწვავი ბუნება ხედავ და ეს არის მაზუთი, რომელიც ჩაედინება აგერ მდინარეში და ხედავთ, აბსოლუტურად მკვდარია ბუნება. ხედავთ თქვენ თვალნათლივ ეკრანზე რა მძიმე სიტუაცია არსებობს დღეს სამყაროში. და ეს ერთ-ერთი დიდი პრობლემა სხვათა შორის. იმ ორ პრობლემასთან ერთად ეს კიდე მესამე პრობლემაა. აი ხედავთ კიდე, რომ აი ენერგია, რომელიც დღევანდელ თანამედროვე არსებობს, თანამედროვე ტრანსპორტი, რომელიც გამოიყენებს ელექტრულ ენერგიას, მაგრამ ეს თითქოს ცოტა შეღავათია, მაგრამ დიდი პრობლემის მოჭრა ამითი არ ხდება, რადგანაც თვითონ ელექტროენერგია რომ მოიპოვოს, ამისთვის უნდა გამოიყენოთ ქვანახშირი, რომელიც ბუნებრივი რესურსია, უნდა გადამუშავდეს ქვანახშირი. ქვანახშირის გადამუშავებიდან თავისთავად გამოიყოფა გამონაბოლქვი, რომელიც ეცა შეადის გაზები ამავე დროს და იმისათვის რომ ელექტროენერგია გამოიმუშაოს, დიდი
ანუ ეს ელექტრო ის ესენი არის, სადაც დენი გამომუშავდება, ანუ რა ქვია, ნუ სადაც გამომუშავდება ელექტროენერგია, რეაქტორები, სადაც ელექტროენერგია გამომუშავდება. და ესეც ძალიან ერთ-ერთი დიდი პრობლემაა. ეს არ არის პრობლემის გადაწყვეტა, რომ თქვა დღეს დღეობით მანქანა, რომელიც მუშაობს ელექტროენერგიით იკვებება, ეს არ არის კიდე პრობლემის გადაწყვეტა. და ყველა პერიოდში ადამიანები ეძებდნენ გამოსავალს, თუ შეიძლებოდა რაიმე ისეთი ტრანსპორტის შექმნა, რომელიც თანდათან მოაგვარებდა ამ პრობლემას. და ხედავთ, ხა მე გაჩვენებთ, ეს არის პირველი ტრანსპორტი და ეს არის უკვე წინა საუკუნეში ელექტროტრანსპორტი, იგივე მატარებელია, მაგრამ აქ ძალიან დიდი და ძაბვა გადის, ასე ვთქვა, და დავისტავოთ, რომ ელექტროენერგია შემუშავდეს, ამისათვის აუცილებელია, რა თქმა უნდა, დიდი ხარჯია ამაში ჩადებული, დიდი ფინანსია ჩადებული, რომ თავისთავად ასეთ რელსზე იმოძრაოს ასეთმა ჩქარმა ტრანსპორტმა. და ამბობენ კიდევაც, რომ იაპონიაში ასეთ ტრანსპორტში რო ჩაძდეთ ბილეთი, თითქმის თვითმფრინავის ბილეთის საფასურიაო. აი, ხედავთ კიდევაც, აქვეც გაჩვენებთ, აგერ მსგავსი, მაგრამ ეს არ მომხდარა პრობლემის გადაჭრა ამითი. გაჩვენებთ კიდეც აქ ერთ, აი, ხედავთ კიდევაც, ძველი პირველი ტრანსპორტი, ანუ ეს არის რელსზე მომოძრავებელი ტრანსპორტი, და კიდე აი იყო ისეთი, რომ აი ეს არის დიდი თვალი, რომელზეც საბაგიროები მოძრაობენ, მაგრამ საბაგირო არ არის, ეს არის გადასაადგილებელი აწერტილიდან ბეწერტილში. ეს არ არის სრული ტრანსპორტი, რომელიც დიდ გზებზე იმოძრავებდა. და ყველაზე დიდი გამოსავალი ზუსტად Skyway-ის პროექტის შეთავაზებით მოხდა ნამდვილად. თამამად შემიძლია ამის თქმა და აგიხსნათ აქვე და ხედავთ, თავად ტრანსპორტიც აბსოლუტურად განსხვავებულია წინა წარმოდგენილი ტრანსპორტისაგან. და Skyway-ის ტრანსპორტს გააჩნია სამი გზა. ეს არის ნახევარხისტი, ხისტი და დრეკადი გზები, რომელზეც მოძრაობენ სხვადასხვა ტიპის ტრანსპორტი და სხვადასხვა დატვირთვით მოძრაობენ. იმისათვის ახლა გაჩვენებთ, რომ აი დედამიწის რელიეფი გასწორდეს და დავუშვათ აწერტილიდან ბეწერტილში გზა გამავალი გაკეთდეს, ამისათვის აუცილებლობას წარმოადგენს, რომ აი ეს ადგილი ამოივსოს, მთა მოიხსნას და გასწორდეს გზა. ამისათვის დამეთანხმებით, რომ აქ არსებული ფლორა და ფაუნა ნადგურდება, ამიტომ Skyway-მ შემოსთავაზა სამყაროს ისეთი პროექტი, რომელიც აბსოლუტურად არანაირ რელიეფს არ ეხება. ის ძალიან მარტივად იგება, ძალიან იაფიჭდება, თანამედროვე ტრანსპორტია. და მე თქვენ ახლა წარმოგიდგენთ, რა არის ეს ტრანსპორტი. ეხან ერთი კი გაჩვენეთ, როგორი არის, მაგრამ ახლა მე გაჩვენებ, რა გზებზე მოძრაობს ეს ტრანსპორტი. ეს არის თანამედროვე გზები და ინფრასტრუქტურა, ეს არის თანამედროვე ტრანსპორტი, ეს არის მოდერნული ტრანსპორტი და ეს ზუსტად არ ჩამოვარდება დღევანდელ არსებულ ტრანსპორტ ჩამოვარდება კი არა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღესდღეობით. და ხედავთ, რა არის ეს. აი, ეს არის თავად რელსი, რაზეც მოძრაობს Skyway-ის ტრანსპორტი. ეს არის გარედან კარკასი, რომელიც ჩამოსხმულია, ანუ თქვათ, წარმოგიდგენთ, რომ ეს არის ფოლადი, შიგ ჩასხმული არის ბეტონი, დრეკადი ბეტონი და შემდეგ ეს არის ის სტრუნები, რომლებზეც რომ სტრუნები და ზემოდან მოძრაობს ეს ტრანსპორტი, ანუ თვლები მოძრაობს ამაზე. აქ გაჩვენებთ, აი ნახეთ, ეს რა არის. აი აქ წეხან აღნიშნე, რა ნახევარი ყარი და დრეკადი გზები გაგვაჩნია. აი ეს ის რელსია წეხან, რაც გაჩვენებთ. აქვე აღნიშნავ, რომ აი დაუშვო ამ რელს გააჩნია აი მოწყობილობა, რომელიც აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, Wi-Fi-ით, ინტერნეტით, აი ყველაფერი, რაც საჭიროა დღესდღეობით, აი თანამედროვე რაც ითვლება, აბსოლუტურად ყველანაირი ტექნოლოგიური აღჭურვილობა გააჩნია ამ ტრანსპორტს. და აი ხედავთ კიდევაც, გაჩვენეთ აქ არის. ეს არის დრეკადი
ტრანსპორტი, რომელზეც გზა უფრო სწორად, რომელზეც მოძრაობს აი ეს ტრანსპორტი და არის აი ესეთი ტრანსპორტი და დღესდღეობით მინდა აღვნიშნო, რომ SkyWise ადამიანების გადამყვანი ყავს 15 დასახელების სხვადასხვა ტრანსპორტი და 3 დასახელების არის ტვირთ გადამზიდები. მე თქვენ გაჩვენებთ ახლა აი როგორ ხდება ამ დეტალების შემუშავება და კიდევ მინდა ერთი წარმოგიდგინოთ, ხედავთ აქ როგორი მძიმე ხიდია, ძალიან რა თქმა უნდა მარტო სიმძიმით არ არის მძიმე, ამაში ძალიან დიდი ფინანსებია ჩადებული და წარმოიდგინეთ თქვენ ამის ხარჯი რა იქნება და მის გვერდით აი SkyWise ტრანსპორტის გზა, რომელიც ძალიან ეკონომიურია და ძალიან პატარა ადგილი სჭირდება, ძალიან სწრაფად იგება და აი კიდევ აი ესეთი ტრანსპორტი დადის აი ამ გზებზე. ახლა უშუალოდ თავად გაჩვენებთ რა არის, რა მოძრავებს ამ ტრანსპორტს. ეს არის თვლები, ქალბატონებო და ბატონებო, რომლებიც ნამდვილად ანალოგი ამ წუთში არ აქვს სამყაროში. არანაირი კონკურენცია ამ წუთში ამ ტრანსპორტს არ აქვს, იმიტომ რომ მსგავსი ჯერ არ შექმნილა. ეს არის ამ წუთში თამამი ნათქვამი არ გეგონოთ, ნამდვილად პირველი ტრანსპორტია, რაც გითხარით აი ამ რელსებზე მოსიარულე ტრანსპორტი, რომელიც იმართება ავტომატურად და მოტორი განთავსებული აქვს ნახეთ თვლებში. მისი გადავარდნა არანაირად არ არსებობს რელსებიდან. მას აქვს აი თვითეულ რელს აქვს 100 წლის ვადა, ანუ თქვათ ყველა ტრანსპორტის გზები მინდა ეხლა აღნიშნო ჩოულებრივი რკინიგზა, რომელზეც მოძრაობს დღევანდელი ტრანსპორტი, თვითონ ყველა 10 წელიწადში ერთხელ იცვლება. ის განიცდის ცვეთას და ადგილ-ადგილ ხდება მისი შეცვლა. ისევე ჩოულებრივად რელიეფზე დაგებული გზები ჭირდება, ყოველთვის ჭირდება მას განახლება. და აი ამას კომპანია გარანტიას იძლევა, რომ 100 წლის მანძილზე მას არაფერი დაემართება. იმიტომ თქვენ კარგადაც მოგეხსენებათ კინაბეტონის კონსტრუქციები, როგორი დიდი ხნის ისტორია აქვს მათ და როგორი დიდი ხნის ხანგრძლივობაც აქვს ამავე დროს. აი ზუსტად ეს არის აი ის, რაზეც მოძრაობს ტრანსპორტი, ანუ ის თვლები და ეს არის რელსები, რომელზეც მოძრაობს ტრანსპორტი. აი ახლა მე წარმოგიდგენთ, აი ეს არის გერმანიაში უშუალოდ გამოფენა, ეს იყო სხვადასხვა ქვეყნიდან თანამედროვე ტრანსპორტის გამოფენა და რა თქმა უნდა იქ მონაწილეობას ღებულებდა SkyWise ტრანსპორტიც და ეს არის მოტორი, რომელმაც ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია, იმიტომ რომ მსგავსი მოტორი მინდა აღნიშნო პირველად, როცა თვარეზე გაიშვა პირველი ხომალდი, მას გააჩნდა ესეთი მოტორი, მაგრამ ძალიან დიდი ზომის ამ კაფსულაზე რამოდენიმე ჯერ აღემატებოდა, ანუ დიდ ძალიან დიდი იყო. და დღესდღეობით ეს არის პრაქტიკულად მინიატურული იმასთან შედარებით, რაც იყო მაშინ. და ძალიან დიდი ყურადღება მიიქცია მან აი ესეთი თავისი შეხედულებით, ასე ვთქვა, და იმით რომ აი ეს არის თვითონ თავად SkyWise ტრანსპორტი და თვითონ თავად ტრანსპორტმა ძალიან დიდი ყურადღება მიიპყრო. ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, რომ მე ხედავთ ჩვეულებრივ გზაზე მიმავალ ტრანსპორტს აქვს ძალიან დიდი აეროდინამიკა. ხედავთ, ეს არის ჩვეულებრივი ტრანსპორტის, რომელსაც აქვს აეროდინამიკა, ანუ ქარის წინააღმდეგობა, ჰაერის წინააღმდეგობა, როცა კვეთს ჰაერს. ტრანსპორტი მას აქვს ძალიან დიდი წინააღმდეგობა. და ახლა გაჩვენებთ ჩვეულებრივ SkyWise ტრანსპორტს. ეს არის, ნახეთ, აეროდინამიკა, სადაც არის 0.4 ჩვეულებრივ ტრანსპორტს. და ტრანსპორტს თან ეს არ არის დიდი ზომის ტრანსპორტი, ეს შედარებით დიდი ამაში რაოდენობრივად ადამიანების დიდი რაოდენობით წვდებია. ამიტომ ნახეთ ამის, რა თქმა უნდა, მაშინ უფრო დიდი უნდა, ბევრად დიდი უნდა იყოს კოეფიციენტი ამაზე და ხედავთ პირიქით არის, ნახეთ როგორია კოეფიციენტი, 0.75-ია და აქ 0.4-ია. ანუ ძალიან დიდი განსხვავება ჩვენს თანამედროვე ტრანსპორტსა და იმ ტრანსპორტ შორის SkyWise-ს, რაც აქვს წარმოდგენილი.
ხედავთ ეხლა გაჩვენებთ, აი ეს არის SkyWay-ის ბუსი, რომელშიც ეს ადამიანების გადამყვანია და საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ანუ რომლითაც გადაადგილდება ადამიანები ა წერტილიდან ბ წერტილში, ანუ და გვაქვს რამოდენიმე, აი ხედავთ, აქ არის 100 კილომეტრიდან 500 კილომეტრამდე ანვითარებს სიჩქარეს, მაგრამ აი ხედავთ მისი აეროდინამიკა, აქ ბევრი ადამიანი ხდებიან, მაგრამ კოეფიციენტი არის ძალიან პატარა. და აი ეს ერთ-ერთი ტრანსპორტია, ეს კიდე მეორე სახეობის ტრანსპორტია. მე შემიძლია კიდევ წარმოგიდგინოთ, ხედავთ აქ ეს არის სადაც მოცემულია აბსოლუტურად დღევანდელი ტრანსპორტი და ხედავთ ეს არის SkyWay-ის ტრანსპორტი. ესე იგი ეკონომიკური თვალსაზრისით ყველაზე ნაკლებ ხარჯიანია. წარმოიდგინეთ, სხვა დანარჩენები ბევრად ხარჯიანები არის. ექსპლუატაციაში ხარჯიც ძალიან პატარა აქვს. და ხედავთ თითოეულს, ნახეთ მოცულობა. ხედავთ ძალიან პატარა ადგილი ჭირს და ძალიან, აი აქ ამათ ძალიან დიდი ადგილები უჭირთ, პატარა ადგილი ჭირს, მოცულობით ძალიან მაღალი კოეფიციენტი აქვს, ანუ შენობების მომენტში ის ძალიან პატარა ადგილს იჭერს და არ ჭირდება ისეთი, რაც სხვებსაც სხვებს ჭირდებათ. უკაცრავად. გადავალ ახლა სტენდექს სლაიდზე. ახლა წარმოგიდგენთ, ამავე დროს მინდა აქვე აღნიშნო, რომ SkyWay-ის ტრანსპორტის გზა ისეთია, რომელზეც შეიძლება იმოძრაოს ორმა ტრანსპორტმა ერთდროულად. ხედავთ თქვენ, ზემოდან მოძრაობს სხვა ტრანსპორტი. ხედავთ, რომ მოძრაობს ორი ტრანსპორტი ერთდროულად. და ახლა მე თვითონ თქვენს წინაშე მინდა წარმოვადგინო ადამიანი, ვინც გახლავთ უშუალოდ ამ პროექტის ავტორი. ეს გახლავთ ანატოლი იუნიცკი. ადამიანი, რომელმაც 40 წელი მოანდობა ამ პროექტის შექმნას. წარმოიდგინეთ თქვენ, აქ ხედავთ როგორი ახალგაზრდა ბატონი ანატოლი დღესდღეობით, ხედავთ როგორი ვიზუალურად როგორ გამოიყურება. ეს არის მისი პირველი პროექტი და ეს არის დღევანდელი პროექტი, დღევანდელი აი ტრანსპორტი პირველი და ეს გახლავთ დღევანდელი ტრანსპორტი. და მას გიტარასაც ამსგავსებენ სტრუნებზე. მოსიარულია და უკაცრავად. ანატოლი იუნიცკი წლების მანძილზე მუშაობდა და დაკავებული იყო კოსმოსის სფეროთი. კოსმოსურ ხომალდებზე მუშაობდა, მას აქვს არაერთი პროექტი შექმნილი და ძალიან ბევრი პროექტები აქვს შექმნილი. ადამიანი მეცნიერი, ინჟინერი თავისთავად, კონსტრუქტორი და თქვენ მის შესახებ ინფორმაციებს თუ დაწვლებით ინფორმაცია შეგიძლიათ თავად შეხვიდოთ საიტზე და თვითონ მოიძიოთ თითეული ინფორმაცია, რაც თქვენ გაინტერესებს. ღია საიტი ყოველთვის, იქ დევს თავისი პროექტებიდან ყველაფერი დევს აბსოლუტურად. თავად მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მინდა აქვე აღნიშნო, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროექტი ყოფილიყო ეკოლოგიურად სუფთა და აქვე აღნიშნო იმასაც, ცოტა გადახვევას გაუკეთე, მე რო ეს გავიგე ძალიან რაღაცნაირად განვეწყვე უფრო დადებითად ამ პიროვნების მიმართ, იმიტომ რომ თავად ბატონი ანატოლი დაბადებულია აი სადაც მოხდა ის ატომური აფეთქება უკრაინასა და ბელორუსის საზღვარზე და წარმოიდგინეთ, თვითონ
ის თვითონ განიცადა ყველაზე მეტად ეგ სიტუაცია მან, იმიტომ რომ იქ რა მდგომარეობაც არის, დღესაც ხედავთ თქვენ, რომ აი იმ ენერგიის გამომუშავება, ატომური რეაქტივის აფეთქება გამოიწვია და დღეს დღეობითაც კი მომაკვდინებელია ის ადამიანებისათვის. აი სწორედ ამიტომ გადაწყვიტა ანატოლი ბიუნიცკიმ გამოეძებნა ისეთი, შექმნა ისეთი ტრანსპორტი, რაც ეკოლოგიურად სუფთა იქნებოდა, არა მარტო ეკონომიურად, ეკოლოგიურად. რა თქმა უნდა, ჩვენი ტრანსპორტი, სკაივეის ტრანსპორტი არის ელექტროენერგიის, მაგრამ მას დამატებით გამაძლიერებელი გამაძლიერებლები ყავთ დაყენებული და ეს არის მზის ენერგია, ანუ დამატებითი კვება კიდე მას აქვს მზის ენერგიით. ამიტომ მისი ერთ-ერთი პრიორიტეტი დევს ამ პროექტში, რომ პროექტი იყოს ეკოლოგიურად სუფთა, ეკონომიური და ინტეგრირებადი ყველასთან. ანუ ძალიან ისეთი კომპაქტური შექმნა ეს ყველაფერი. აქვე ცოტა გადახვევა. მე თავადაც გაკვირვებული დარჩი, როცა მოვისმინე, რომ ბატონი ანატოლი იუნეცკი შექმნა კოსმოსისთვის მდგრადი ნიადაგი. მისი ამოცანაა, რომ მან აითვისოს კოსმოსი. წარმოიდგინეთ ადამიანს, როგორი ხედვა აქვს და როგორ უნდა ეს ყველაფერი დედამიწაზე, ყველაფერი უკეთესობისაკენ შეცვალოს. ახლა მე წარმოგიდგენთ სკაივეის ტრანსპორტს. ეს არის ჩვეულებრივი ადამიანების გადამყვანი ტრანსპორტი. ეს არის უნივინდი, უნიბაიკი, ორკაციანი, ოთხკაციანი, ექვსკაციანი, მრავალკაციანი, სწრაფი, ჩქაროსნული და აი 100 კილომეტრიდან 500 კილომეტრამდე არ ვითარებს სიჩქარეს. და აი კიდე აქ გაჩვენებთ აი ის სამი ტვირთმზიდი, რომელსაც გადააქვთ ტვირთი და რომელიც ძალიან მოთხოვნადია ამავე დროს მინდა გითხრათ. აქვე წარმოგიდგენთ ზუსტად, აი მისთვის არ აქვს მნიშვნელობა, სად აიგება რელიეფს, აბსოლუტური მნიშვნელობა არ აქვს. ის მიდის სიმაღლე 7-დან 70 მეტრამდე და ხედავთ თქვენ, აი აქ ჩვეულებრივად ქვემოთ არაფრის განადგურება არ არის საჭირო. აი ეს ბუნება რჩება ისეთი, როგორიც იყო პირვანდელი სახით. ამიტომ ის არანაირად ამის გზების გაყვანა, არანაირად ხელს არ უშლის ამის ბუნების, ასე ვთქვათ, ხელყოფას. პირიქით, ძალიან ისეთ სიმაღლეებზე მიდის, რომ აბსოლუტურად არანაირად შეხებაში არ არის იმ რელიეფთან და არ ჭირდება არც მიწას გადაადგილება, არც მთებს მოჭრა და აი ესეთი არ ხდება. იმიტომ რომ ეს არის გათვლილი ზუსტად იმისთვის, რომ დედამიწა არ ყოფილიყო ხელყოფილი და ბუნება არ ყოფილიყო ხელყოფილი. ეს არის ბერლინში, წეხან გითხარით კიდევაც აი სლაიდი გაჩვენეთ, როცა ის მოტორი გაჩვენეთ, პატარა მოტორი, რომელიც ამ სკაივეის თლებშია განთავსებული და ავტომატურად იმართება. ეს არის ბერლინში წარმოდგენილი ჩვენი სკაივეის ტრანსპორტი და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. აქვე აღნიშნავ, რომ ესე იგი ამერიკიდან ჩინეთის ჩათვლით 85 სერტიფიკატის მფლობელია და დიპლომის მფლობელია SkyWay-ის ეს პროექტი. ძალიან ძვირად შეფასებულია და ძალიან სერიოზული პროექტია. თქვენ თვითონაც მიხვდით ახლა მე ჩემი ამ აღწერით, რამდენად მნიშვნელოვან თემასთან აგვაქვს შეხება. თავისთავად ცხადია, როცა ამ პროექტზე მუშაობა დაიწყო ანატოლი ბიუნიცკიმ, ვერანაირად ვერ მოახერხებდა ის თავად ერთი ადამიანი ამხელა პროექტის განვითარებას. ამიტომ მან დაიწყო აი ააგო საკონსტრუქტურო ბიუროები და მოიწვია არამარტო თავისი ქვეყნის მასშტაბით, არამედ მოიწვია სხვა ქვეყნიდან ცნობილი წარმატებული სპეციალისტები, მაგრამ მოხდა ამ ცნობილი და წარმატებული ინჟინერების ხელახლა გადამზადება. იმიტომ ეს არის ახალი სიტყვა, ტექნოლოგიის ახალი სიტყვა, კონსტრუქციების ახალი სიტყვა, ასე ვთქვათ. ამიტომ მოხდა, რომ ამ ხალხის ხელახალი გადამზადება, შეიქმნა წიგნები, დაიწერა პროგრამები და ამავე დროს
დაიწყება უკვე უნივერსიტეტებში, საინჟინრო ფაკულტეტებზე, ზუსტად მანქანათმშენებლობის ფაკულტეტებზე ამ სფეროს დაინტერესება და რა თქმა უნდა სწავლება. ეს თავად სადაც მზადდება ქარხნები, ზუსტად ჩვენ თანამედროვე ტრანსპორტი მზადდება აი იქ. და ახლა მე წარმოგიდგენ დაადგილოს იმისათვის, რომ თავისთავად ეს არ არის უბრალო რამ, ხო? ეს არის ტრანსპორტი, რომელიც გადაიყვანს ადამიანებს და ამას ჭირდება საცელი პოლიგონი, სადაც მოხდება ამ ტრანსპორტის გამოცდა. იმიტომ რომ აქ კიდევ ერთხელ განმეორდები, მას გადაჰყავს ადამიანები და ამიტომ ადამიანები უსაფრთხოდ უნდა გრძნობენ თავს, ამიტომ ეს ლაბორატორიაში კი არ იქნება. ეს უშუალოდ ხდება ამისი გამოცდა ბუნებაში. და ზუსტად 2016 წელს, 2014 წელს შეიქმნა კომპანია და მან ანატოლი იუნეცკიმ შეისყიდა ბელორუსიასთან ახლოს არსებული ტერიტორია მარინა გორკაკვია ამ ტერიტორიას. ეს ტერიტორია თავდაპირველად იყო სამხედრო პოლიგონი, ასე ვთქვათ, მაგრამ აი არეულობის პერიოდში, როცა 15 რესპუბლიკა დასცილდა საბჭოთა კავშირს, თავისთავად უკვე ეს ტერიტორიაც ვფიქრობ, რომ გამონთავისუფლდა და შეისყიდა თავად ანატოლი იუნეცკიმ. და რატო ბელორუსია? ჯერ თავად ბელორუსია ეს ადამიანი, ბელორუსიაში დაიბადა და გაიზარდა. მაგრამ კომპანია ისე აქვე აღნიშნა, რომ დარეგისტრირებულია ინგლისში და ამას თანდათან ჩამოაყალიბებ კიდევაც. აი და არ გადაუხვევ თემას და პირდაპირ ამასვე აღნიშნავ აქ, რომ ეს პოლიგონი შეისყიდა თავად ანატოლი იუნეცკიმ, იმიტომ რომ უკრაინისა ბელორუსიაში ტერიტორიები უფრო შედარებით დიაფიღის მიწა. ამიტომ შეისყიდა მან და იმიტომ რომ მას ჭირდებოდა ეს ტერიტორია და 2016 ეს არის პროექტი და 2016 წელს როცა იქ წარმოიდგინეთ ეს ხრიოკი ადგილიდან 2016 წელს, 3 წელიწადში, 2016 და 2019 წელს ეს ადგილი, როცა ყველა ინვესტორი წელიწადში ერთხელ იყიდა ინვესტორები თავს აი ამ მარინა გორკაში და თავიანთი თვალით რომ ენახათ რა შექმნა კომპანიამ ახალი, რა ახალი ტრანსპორტია, რაში ჩაიდო ამათი თანხა და ზუსტად თავიანთი თვალით უნდა ენახათ ეს ყველაფერი, ეს გამოცდა რაც იყო ამ მარინა გორკაში და თავადაც გაღოცებული დარჩა თითოეული ადამიანი, როცა იქ ინფრასტრუქტურა ნახეთ როგორი გამშვენიერებული, გალამაზებული, მარტო გზები კი არ არის აქ გაყვანილი, რომ მასზე ტრანსპორტმა იმოძრაოს, არამედ სხვაც, აი თვითონ ტერიტორია არის ძალიან გალამაზებული და გამშვენიერებული. აი ეს ტრანსპორტი არ გეგონოთ, ზუსტად იქედან არის გადაღებული მარინა გორკაშია, ზუსტად გადაღებული, როცა ხდება ამ ტრანსპორტის ჩვენება, სადემონსტრაციო ჩვენება თავად ინვესტორების მიმართ. აი ხედავთ თქვენ აქ ყველა ტრანსპორტის ჩვენება ხდება და ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ, ეს არის 2009 წელს გადაღებული სურათი და 2018 წელს გაერთიანებულმა ემირატებმა გადაწყვიტა, რომ თავის ტერიტორიაზე აგებულიყო ეს ტრანსპორტი და შარჟში დაიწყეს მშენებლობა და 2019 წელს, აი ეს არის 2019 წლის ფოტო და უკვე ხედავთ, რომ აგებულია გზები. და 2020 წელს, როცა აქვე გადაუხედავ და ვიტყვი, რომ 2020 წელს, როცა სამყაროს ძალიან ისეთი პრობლემა გაუჩნდა, რასაც სახელად კოვიდი ქვია, თითქმის ჩაიკეტა ყველგან გზები და ისეთი დიდი პროექტები, რომლებსაც ძალიან მილიარდიანი მოგებები ჰქონდა, ბევრი პროექტი გაჩერდა. მაგრამ არ გაჩერებულა Skyway. მაშინ იქ იყო მხოლოდ ერთი გზა. დღეს არის სამი გზა და კიდე მიდის ახლის მშენებლობა. იმდენად მნიშვნელოვანია და ძალიან დაინტერესებულია თვითონ არაბეთის ეს თვითონ ხელმძღვანელობა და თავისთავად ეს ძალიან მარტივად იგება, მაგრამ უფრო დიდი დრო სჭირდება დოკუმენტაციის მოწესრიგებას და ეს ამ დოკუმენტაციას მიაქვს უფრო დიდი დრო, თორე თავად ტრანსპორტის აგება ძალიან სწრაფად ხდება. და ამიტომ იქ გადაწყვიტეს, რომ ეს ტრანსპორტი და ხედავთ თქვენ როგორც არის 2019 წელს უკვე არსებობს, ეხლა სამი გზა არსებობს და მომავალი პროექტები არის ხედავთ და ძალიან დიდი მოთხოვნილება შეიქმნა ემირატებში სატვირთო ტრანსპორტზე.
იმიტომ რომ დამეთანხმებით ემირატები ძალიან მდიდარი ნავთობით და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სატრანსპორტო საშუალებების უფრო ეკონომიური ტრანსპორტის გამოყენება და თან თანამედროვე და თან ხედავთ როგორც ეს შედის უშუალოდ გემზე, გემზეში აქვს ტრანსპორტი, გემიდან გამოყავს ეს, გადმოაქვს ეს ისა ტრანსპორტი, იმიტომ რომ თქვენაც კარგად მოიხსენება და პორტებიც ძალიან პორტებში ხდება დასაწყობება და თავისთავად ცხადია ეს თავის ძალიან დიდ ხარჯშეთანაც გამოწეული და თავისთავად დროშიც იქაჩება და ეს მოთხოვნა როცა არის აი დრო ძალიან მოქმედებს ამ პერიოდში ამიტომ ძალიან დიდი მოთხოვნა წარმოვიდა თავად აი ამ სატვირთო აი სატვირთო ტრანსპორტზე და ეხლა მე მინდა საბოლოოდ შევაჯამო ეს ყველაფერი რაც გადმოგეცით და რაზეც ვისაუბრე რა არის Skyway? რა საძლევს დღეს ადამიანს Skyway-ის ტრანსპორტი? ეს არის ინოვაციური ტრანსპორტი. მიწის მეორე დონეზე ასული ტრანსპორტი, ანუ მეორე კატეგორიის ტრანსპორტი. შემდეგ ეს არის ჩქაროსნული, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი. წარმოიდგინეთ, ეს ყველაფერი გაერთიანებულია ერთ ტრანსპორტში და წარმოიდგინეთ თქვენ ეს რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს, როცა რომ აი ჩვენი სამყარო როგორ არის გადატვირთული ტრანსპორტით და აი ესეთი რაღაცა ეს მართლა საოცრება არის, ამიტომ მოთხოვნაც ძალიან დიდია. ამ პროექტის განვითარებაში 200 ქვეყანა ჩართული უკვე. თითქმის 9 მილიონამდე ინვესტორი ყავს და ეხლა კიდევ მინდა გაჩვენოთ ერთი რამ. ეს არის ეკოსახლები. ეს ეკოსახლი გამოიწვია სიტუაციამ, მათ პროექტი მუშაობს არა მარტო ერთი მიმართულებით, მას რამოდენიმე მიმართულებაც გააჩნია. ეს არის ეკოლოგიურად სუფთა სახლები და ეს იქნება მრავალსართულიანი სახლები, რომელშიც თავად განთავსდება სადგურები თავად ამ ტრანსპორტის, მაგრამ ეს არის პირველი სახე ასე ვთქვა და ეს აუცილებლობა წარმოადგენდა რომ აგებულიყო თავად შარჟში, სადაც მიმდინარეობდა ამ ტრანსპორტის მშენებლობა. იმიტომ რომ იქ ეკოლოგიურად სიტუაციაც ისეთია, უდაბნოა, ხო? ამიტომ იქ საჭიროა ისეთი სახლის აგება, სადაც თბოიზოლაცია შენარჩუნებული იქნება და ამავე დროს ეკოლოგიურად სუფთა იქნება. და ზუსტად ამ პირველი ეს სახლი აიგო შარჟში, რამაც ძალიან მოწონება დაიმსახურა თავისთავად ცხადია და ტრანსპორტი, რომელიც აიგო შარჟში, ეს აიგო ძალიან მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ის არის იქ ისეთი კლიმატი, იმ კლიმატს რო გაუძლებს ტრანსპორტის ყველა მხარეს იმუშავებს ძალიან კარგად, იმიტომ რომ თავად ცხადია იმ ტროპიკული ზონისთვის ტრანსპორტი სხვანაირად გარის გათვალისწინებული, ჩვეულებრივ სიტუაციებში სხვანაირად არის. ამიტომ იქ უკვე შექმნილი ტრანსპორტი და ამოძრავებული ტრანსპორტი პრაქტიკულად მე თქვენ გაჩვენებთ ახლა როგორი იქნება აი ეს ეკოლოგიური სახლები საბოლოოდ და აი შიგ იქნება განთავსებული თავად სადგურები, რაზეც იმოძრავებს თავად ეს არ იქნება, ეს არ არის ახლა მინდა აღვნიშნო რომ ძალიან შორს წამავალი ესე იგი პროექტი, რომ ძალიან დიდი დრო სჭირდებოდა ეს ძალიან მალე მოხდება, ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად მიდის ამ პროექტის განვითარება, ძალიან სწრაფად მიდის მშენებლობაც და ახლა მინდა აღვნიშნო რომ რატომ ხდება ეს და ჩვენ ახლა ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე მინდა გადავიდე. რა ხდება ახლა? აქვე გაჩვენებთ უფრო მნიშვნელო უფრო თვალსაჩინოდ. აი როცა 2014 წელს შეიქმნა კომპანია Skyway, ბატონმა ანატოლი იუნეცკიმ ეს პროექტი გაწერა 15 ეტაპზე. უკვე ჩვენ გადავედით მე-15 ეტაპზე. და 32% აქციებისა გამოიტანა საზოგადოებაში. ამასაც
მნიშვნელობა ქონდა, იმიტომ რომ ამ პროექტის პატრონი არ უნდა გამხდარიყო ერთი ადამიანი. დღეობით იმდენი აქციონერი ყავს მას, რომ ამ პროექტის შეჩერება შეუძლებელია, იმიტომ რომ შეიძლება ეს კონკურენტ ვინმეს დაებლოკა და აწესულიყო წინ. ის რო კიდე რომ ერთი ადამიანის ხელში არ უნდა ყოფილიყო ამხელად ძვირადღირებული პროექტი და ამიტომ მას ყავს თანამონაწილეები, ჩვენ თითოეული ადამიანები, ვინც შევიძინეთ აქცია, აბსოლუტურად ვართ ამ ტექნოლოგიის თანამონაწილენი. ანუ ადამიანმა, რომელმაც 2014 წელს შეიძინა აქცია, მას ძალიან დიდი მოლოდინი ქონდა. მეგობრებო, ჩვენ ისევ ახავართ. და აი ზუსტად იმას გეუბნებოდით, რომ აი ბოლო ეტაპია, მე-15 ეტაპი და ჩვენ ვინც დღესდღეობით მოხვდით ამ პროექტში და კიდე არის ცოტა დრო დარჩენილი იმისათვის, რომ სხვა ადამიანებს მოხვდეთ ამ პროექტში, ძალიან ცოტა დრო გვაქვს იმისთვის, რომ უკვე ეს პროექტი გადის მსოფლიო ბაზარზე, მსოფლიო ბირჟაზე, როცა ერთის ერთეული, ანუ ერთი ერთეულის ფასი 1 დოლარი გახდება, გადის მსოფლიო ბირჟაზე და უკვე აქ პაკეტების შესყიდვა აღარ იქნება. ეხლა გადავიდეთ პაკეტებზე. ანუ წეხან აღნიშნე, რომ ანატოლი იუნეცკიმ 32% გამოიტანა საზოგადოებასთან, რომ შეძინათ ეს აქციები ძალიან მინიმალურ ფასებში. ადამიანებს მისცა სხვადასხვა შესაძლებლობა. არის პაკეტები, რომლებიც იწყება $250-დან და თავდება $150,000. აი, ხედავთ, $250-იანი პაკეტია, რომელსაც ბონუსიც ახლავს და არის კიდე 150, ნუ, ბევრია რა თქმა უნდა, სულ 50 პაკეტია და ადამიანებზე მორგებულია, ვისაც როგორი სურვილი აქვს, ვისაც როგორი შესაძლებლობა აქვს. იმითი, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი იმ ხრივ, რამდენადაც ეს უკვე მიუახლოვდა დასასრულს, უკვე ძალიან მოკლე ხანში, უკვე ძალიანაც როისურვო შემდეგ პერიოდში ადამიანმა პაკეტის შესყიდვა ეს აღარ იქნება. ამიტომ დღეს დრო მუშაობს ძალიან, მეგობრებო, იმიტომ რომ თუ ვინმე შესაძლებლობა აქვს ასეთი მსგავსი შემოთავაზება ხელიდან არ უნდა გაუშვას, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ $250-იანი პაკეტიცაც აქვს თავისი ბონუსი და სადღაც 7000 ერთეული აგერ ხედავთ ეს, იმიტომ რომ ბონუსიც ემატება და 7000 ერთეული, ანუ $7000-ია. წარმოიდგინეთ, თქვენ $250-ში რო $7000 იშოვნის ადამიანი, ცოტა არის. თქვენ ხდებით ამ პროექტის თანამონაწილე, ამხელად თანამედროვე პროექტის თანამონაწილე, ამ თანამედროვე ტექნოლოგიების, თანამედროვე ტრანსპორტის უშუალო მონაწილე ხდებით. უშუალო წილი გაქვთ აქ და დივიდენდი გაქვთ, რა თქმა უნდა, როცა აი ეს გადის და ხედავთ როგორ მიდის მუშაობები, ახალი და ახალი ხელშეკრულებები იდება იანვრიდან, რა დაიდო ერთი კიდე ახალი ხელშეკრულება, კიდე ახლა მარტში ახალი ხელშეკრულება, უამრავი ხელშეკრულებები მიდის, ძალიან სწრაფად მიდის ეს და ვითარდება. ეს იმას გავს, როცა აი ერთი საუკუნის უკან ტელეფონი არ იყო და ადამიანი ვერ წარმოედგინა ჩვეულებრივი ტელეფონით თუ შეიძლებოდა ერთი კონტინენტიდან მეორე კონტინენტზე, ჯერ ტელეფონი არ იყო, მაგრამ შემდეგ ტელეფონი რო შემოვიდა, უსადენოდ ვერავის ვერ წარმოედგინა, რომ დაელაპარაკებდა და ისიც ვერ წარმოედგინა ადამიანი აქ ამ ტელეფონში თუ დაელაპარაკებდა და იქ მეორე კონტინენტზე ვიღაცა ხმას გაიგონებდა კი და დაინახავდა კიდევაც. აი ზუსტად იმას გავს და ძალიან სწრაფად მიდის, მეგობრებო, ეს ყველაფერი. ამიტომ მინდა აგიხსნათ და გითხრათ, რომ არავინ არ დარჩეთ.
ვინც თქვენ მოგიწვიათ ეხლა მოწვეული სტუმრები, მე ვერ ხედავთ ყველას, რა თქმა უნდა, მოწვეული სტუმრები, მიაკითხეთ იმ ადამიანებს, ვინც თქვენ დაგპატიჟათ ამ პროექტში და ისინი დეტალურად დაგიხსნიან ყველაფერს. აქვე აღნიშნავ, რომ თქვენ რეგისტრაცია და კონსულტაცია აბსოლუტურად უფასოა, არაფერს არ გავალდებულებთ. რეგისტრაციის გავლის შემდეგ ერთი კვირა კიდევ გაქვთ მონიჭებული ეს პლატფორმა. ამ ერთი კვირის მანძილზე თუკი თქვენ გენდომებად რაიმე პაკეტის შეძენა გზახსნილი გაქვთ, თუ არა და თავისთავად არ გენდომება, თავისთავად დაიხურება ეს პლატფორმა, არის 26 ენაზე. არ არის პრობლემა ენის არჩევაში, ქართული ენად შეყვანილიაში, იმიტომ რომ საქართველოს უკვე ძალიან სერიოზული ინვესტორები ყავს და კომპანიამ გაითვალისწინეს და რა თქმა უნდა ჩვენ ენაზეა ეს ერთ-ერთი გვერდი, კიდე ჩვენ შეგვიძლია ქართულ ენაზეც გააკეთოთ ეს ყველაფერი. და პლუს მაგას არის 50 პაკეტის ჩამონათვალი და ადამიანის ეკონომიკური სიტუაცია ბოლომდეა გათვლილი, ნებისმიერი ეკონომიკის ნებისმიერი ფინანსის მქონე ადამიანს შეუძლია აკტარა პაკეტიც კი შეიძინოს. ამიტომ ნუ დარჩებით ამის გარეშე, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს უკვე მიუახლოვდა დასასრულს. პაკეტების რაოდენობა ძალიან მინიმალური დარჩა უკვე და აღარ არის თითქმის იწურება და შემდგებში კიდევაც რომ მოინდომოთ, ეხლა კიდევ აღნიშნავ იმას, ნამდვილად არ გეკნებათ ამის შესაძლებლობა. ამიტომ მიაკითხეთ ყველა იმ ადამიანს, ვინც თქვენ მოგიწვიათ ამ პროექტში, ისინი დაგაკვალიანებენ ყველაფერ კითხვაზე, ყველასთან, ნებისმიერ ადამიანთან, კომპანიის თანამშრომელთან თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ინფორმაცია. თვითონ აი იქ საიტზეც შეიძლება ინფორმაციის მიღება, მაგრამ ინფორმაცია იმდენად უზღვავია, თვითონ პლატფორმაზე, თქვენს ენაზე და ყველაფერი ეს არქივიდან დაწყებული, პაკეტებით დამთავრებული მთელი ინფორმაცია კომპანიის შესახებ ყველაფერი დევს იქ, მეგობრებო. ამიტომ მე გისურვებდით, რომ დაკავშირებოდით იმ ადამიანებს, ვინც მოგიწვიათ ამ პრეზენტაციაზე და ვინც მოგაწოდათ ინფორმაცია და ის დაგაკვალიანებთ. მე გისურვებ წარმატებას. დღევანდელი დღე მინდა აქ დავასრულო. მადლობას გირთით ყველას, რომ გახდით ჩვენი პრეზენტაციის მონაწილე. მოისმინეთ ჩვენი პრეზენტაცია, იყავით ჩვენი სტუმრები. წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობებით. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.